დღეს წიგნის კითხვის მსოფლიო დღე აღინიშნება. Რა ღონისძიებებით იყო დატვირთული აღნიშნული თარიღი და როგორ აღინიშნა საქართველოში და კერძოდ ხაშურის მუნიციპალიტეტში. Ამის შესახებ ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ხაშურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი მაკა დიდებულიძე შემოგვიერთდება ეთერში, რომელიც აქამდე ხაშურის მუნიციპალიტეტის ბიბლიოთეკების გაერთიანებასაც ხელმძღვანელობდა. Მოგესალმებით, ქალბატონო მაკა, პირველ რიგში მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Როგორ აღინიშნა ხაშურის მუნიციპალიტეტში აღნიშნული თარიღი, რა ღონისძიებებით იყო ის დატვირთული და გასულ წლებთან შედარებით პანდემიამ ხომ არ შეუშალა ხელი გარკვეული აქტივობების ჩატარებას? Მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ საკითხით დაინტერესებისათვის. Მე მოგახსენებთ, რომ წლების განმავლობაში ხაშურის მუნიციპალიტეტის საბიბლიოთეკო გაერთიანებაში ვმუშაობდი და ჩართული ვარ ძირითადად ამ პროცესებში. ჩვენთან საქართველოში მეშვიდე აღინიშნება წიგნის საჯარო კითხვის მსოფლიო დღე. ჩვენ წინა წლებში აქტიურად თანამშრომლობდით მოსახლეობასთან, კითხველებთან და გარკვეულ ღონისძიებებს ვატარებდით. პანდემიამ, რა თქმა უნდა, შეგვიშალა ხელი, მაგრამ არც იმდენად, უკვე გადასულები ვართ ზოგადად ესე საინფორმაციო სივრცე ელექტრონული ვერსიებითაც ვრცელდება მარტივად და ჩვენ ვთხოვეთ მოსახლეობას, რომ ჩაეწერათ ვიდეო რგოლები და გამოეგზავნათ ჩვენთვის, ხაშურის ბიბლიოთეკისთვის. საკრებულოც ძალიან აქტიურად ჩაერთო ამ საკითხში და ყველა თავისი საყვარელი ნაწარმოები და ნამონარიდები, ზოგმა ლექსი, ზოგმა მოთხრობა წაიკითხა და გააცნო საზოგადოებას. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად კითხვა ადამიანის განვითარებისათვის და ჩვენ გვინდა, რომ მომავალ თაობას შევაყაროთ წიგნის კითხვა, რათა ისინი განათლებულები იყვნენ და უკეთ მოუვაროთ ჩვენ სამშობლოს. წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის მიერ არის ინიცირებული ეს ღონისძიება საქართველოში და მინდა მათაც მადლობა გადავუხადო, რადგან ძალიან პოპულარული გახდა და თითქმის ყველა ადამიანი, ჩვენ ქუჩაში გავდიოდით ხოლმე და ისე ვაჩერებით ადამიანებს და ისინი თავის საყვარელ ნაწარმოებს კითხულობდნენ და მინდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოიცვას ამ დღემ და ბევრისთვის იყოს მნიშვნელოვანი. გასულ წლებთან თუ შევატარებთ, დღეს რა საფეხურზე დგას წიგნის პოპულარიზაციის საკითხი და რამდენად სასურველი არის ახალგაზრდა თაობისთვის განსაკუთრებით წიგნი? თუნდაც ახლა პანდემიის პირობებია, ალბათ გაიზარდა ელექტრონულ სახელმძღვანელოებზეც უფრო მეტად მოთხოვნა. ამ მხრივ როგორ გვაქვს მდგომარეობა? ეცით რა, რა თქმა უნდა, დროს მოაქვს ეს ყველაფერი და წიგნი ზოგადად ჩაანაცვლა ელექტრონულმა საშუალებებმა, მაგრამ ის ადამიანი, ვინც წიგნთან არის დაკავშირებული და ვისაც უყვარს წიგნის კითხვა, ის აუცილებლად მუდმივად იქნება მასთან დაკავშირებული და მინდა გითხრათ, რომ ახალგაზრდა თაობა, მე ბიბლიოთეკაში 7 წლის მანძილზე ვმუშაობდი ხელმძღვანელად და თითქმის არც ერთი დღე არ ყოფილა ისე, რომ დღეში 10-12 ახალგაზრდა არ დარეგისტრირებულიყო მკითხველად. ეს მანამ არ მუშაობდი ბიბლიოთეკაში, ჩემთვისაც ძალიან რთული იყო ამისი გაგება, მეგონა რომ ახალგაზრდები წიგნს აღარ კითხულობდნენ, მაგრამ ესე არ არის. სინამდვილეში ბევრი ადამიანია, ვისაც კვლავ წიგნთან დამოკიდებულება აქვს განსაკუთრებული. რა თქმა უნდა, გლობალიზაცია მოდის და ამ საუკუნეს მოაქვს ეს ახალი ტექნოლოგიები, ჩვენ ელექტრონული ვერსიებიც გვაქვს, ელექტრონული წიგნები, ეს სხვადასხვა საიტებიდან იწერდნენ, თვითონაც უკვე იციან ახალგაზრდებმა როგორ მოიხმარონ და როგორ ამ თანამედროვე ტექნოლოგიებით როგორ შეძლონ ინფორმაციის მიღება. მაგრამ ვფიქრობთ, რომ აი ის საბავშვო მწერლები, საბავშვო წიგნის გამომცემლები საკმაოდ აქტიურად არიან დღეს საქართველოში. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გამოცემაა, რომელითაც ბავშვს შეიძლება წიგნის კითხვა შევაყაროთ და ბიბლიოთეკის საქმიანობა სწორედ ამისკენ არის მიმართული და ზოგადად მუნიციპალიტეტებში წიგნის კითხვის ხელშეწყობა მიმდინარეობს და მეტნაკლებად ახლა კიდევ ვიმეორებ, რომ გლობალიზაციის საუკუნეში ვცხოვრობთ და ტექნოლოგიები ერთმანეთს უნდა შეუთავსოთ, შეძლების დაკვირვებით. თქვენ ახლა უკვე საკრებულოს წევრი ხართ და საინტერესოა ამ მიმართულებითაც, ანუ წიგნიერების დონის ამაღლების მიმართულებითაც ხომ არაპირებთ გარკვეული ინიციატივების დაყენებას საკრებულოს ხდომებზე, იმისათვის რომ ხაშურის მუნიციპალიტეტში კიდევ უფრო მოთხოვნადი გახდეს წიგნი, ასევე ხელი შეუწყოთ ახალგაზრდების მომართვიანობას ბიბლიოთეკებში, ასე ვთქვათ?
Да, ჩემი მიმავალი ძალიან დიდი სურვილია და ყოველთვის მხარს დაუჭერ ამ ინიციატივას. უბრალოდ ჩვენთან შიდა ქართლში სამწუხაროდ წინა პერიოდში 2011 წლის ამბებს გულისხმობ, მოხდა ბიბლიოთეკების დახურვა და სოფლებში თითქმის არც ერთ სოფელში ბიბლიოთეკა აღარ ფუნქციონირებდა. ჩვენ შევძელით და რამდენიმე სოფელში გავხსენით ბიბლიოთეკა და ახალი ჩვენი მეგობრებისა ჩვენი გუნდის სამუშაო მიმართულება აუცილებლად იქნება ის და არის უკვე დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, რომ ტერიტორიული ორგანოები, მაგალითად 13 ხაშურში 13 ტერიტორიული ორგანო გვაქვს და შევძლოთ და ყველგან იყოს ეს საჯარო სივრცე, რასაც ბიბლიოთეკა ქვია. ბიბლიოთეკა ხა მოგეხსენებათ, მხოლოდ წიგნის შესანახი ადგილი აღარ არის, იქ უამრავი ღონისძიება ტარდება, მედიათეკის ფუნქცია შეითავსა და ერთობლივად გვინდა რომ ესეთი სივრცე გავხსნათ, სადაც ეს ტექნოლოგიურად თანამედროვე ტექნოლოგიები, წიგნი, ინფორმაციის გაცვლა, ყველანაირი ინფორმაციის მიღება შეეძლოს მოქალაქეს, რომ მივა ბიბლიოთეკაში და სოფელში ეს დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. Да, ჩვენი მუშაობის პერიოდში თუ მოвахერხეთ და 10 ტერიტორიულ ორგანოში მაინც გავხსენით ეს საჯარო სივრცე, თუნდაც მედიათეკა, ბიბლიოთეკა ძალიან ბედნიერები ვიქნებით და ამ მიმართულებით უკვე ვმუშაობთ. დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისათვის. მე წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს კი მინდა შევახსენო, რომ ჩვენს კითხვებს ხაშურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი მაკა დიდებულიძე პასუხობდა.